ახალციხეში ადმინისტრაციულ შენობაში ფილმის ხმა მოიღეთ ჩვენება გაიმართა. 45-წუთიან ფილმში ძალადობის მსხვერპლი ქალები ტრაგიკული ისტორიების შესახებ ყვებიან. თუმცა ამავე ფილმში ნაჩვენებია ისიც, თუ როგორ არ სურთ ქალებს ოჯახური ძალადობის შესახებ ხმამაღლა ისაუბრონ. ფილმის დასრულების შემდეგ დარბაზში დისკუსია გაიმართა და განსაკუთრებული აქცენტი იმაზე გაკეთდა, რომ აქ ნაჩვენები რესპონდენტების უმრავლესობა ნაადრევ ასაკში გათხოვდა. რამდენადაც ადრეულ ასაკში ქორწინება თითქოს და დემოგრაფიულ ვითარებას აუმჯობესებს საქართველოში, მეორე მხრივ ძირითადად ისინი ხდებიან ძალადობის მსხვერპლი. ანუ მოუწიფებელი 14-15 წლის გოგონა, როდესაც ცხოვრდება ოჯახში, ის არ არის ჩამოყალიბებული, მას არ აქვს საკუთარი ეკონომიკური საფუძვლები, არ გააჩნია მას ეკონომიკური დამოუკიდებლობა, არ აქვს განათლება და უფრო ადვილად ექცევა მეუღლის გავლენის ქვეშ, უფრო ადვილად ხდება ძალადობის მსხვერპლი. რომ ახალგაზრდა რომ ცხოვრდებიან ეგ ახალგაზრდა გოგოები, ასე ვთქვათ, იმათაც სახში არ უნახიათ ის კეთილდღეობა და სიწყლან, რასაც ისინი ხედავენ და მაგისგან რომ გაიპარონ მაგ პრობლემისგან და აი მაგისთვის გადიან და თხოვდებიან ნაადრევად და რაც რა თქმა უნდა ვინც რამე პრობლემას ექცევა და ისო მაგ პრობლემა უბრუნდება და რა თქმა უნდა ჩვენ ყველა ერთობლივად უნდა მივდგეთ ამ საკითხს, რომ ასეთი სიტუაციები და ასეთი პრობლემები ჩვენ საქართველოში და ჩვენს კუთხეში რა თქმა უნდა შევამციროთ. დარბაზში ნაადრევასაკში გათხოვებასთან დაკავშირებით კანონის გამკაცრება დადებითად შეაფასეს და განაცხადეს, რომ ქალზე ძალადობის შესაჩერებლად აუცილებელია კომპლექსური მიდგომა. მსგავსი ტიპის ფილმების ჩვენება და ხშირად გამართული დისკუსიები ამ თემებზე მოგცემს იმას, რომ ადამიანები უფრო მეტს ფიქრებენ ამ საკითხზე და ისინი უფრო სწორად დაინახავენ ამ პრობლემას და ისინი ასევე შეეცდებიან, რომ თუ დაუშვათ აქამდე არ ხდებოდა ამ თემებზე ლაპარაკი, მათ უფრო მეტი ფიქრობ, უფრო მეტი სტიმული მიეცემათ, რომ ისაუბრონ იმ პრობლემაზე, რაც ფაქტიურად ძალიან ბევრ ოჯახში არსებობს. ამ ღონისძიებით ახალციხელები ქალთა და გოგონათა წინააღმდეგ დაწყებულ კამპანიას „ფორთოხლისფერი მსოფლიო“ შეუერთდნენ. ეს აქცია მსოფლიოს მასშტაბით 25 ნოემბრიდან 10 დეკემბრის ჩათვლით იმართება.